ერთ ჩემთან ერთად, რომ წავიდეთ ქალაქში. ჯერ დამთავრდით დასა. გვეყოფა. ეს ჩემს არის. ძალიან მომწონს. მე მიყვარხარ? ვიღებ ახლა. ეხლა ვიღებ, კაი, კაი. ხო, გავიკეთებთ წარბების კორექცია. ნუ და მერე თმადად გადავიდეთ. და მწვანე რო არის, მაგრამ წყვი გადმომიგდე პომადა. კაი. მიდაგროვდები მე. აჰა. აჰა. ატალია გვივნახე და თუ გინდათ მაგის ფოტოსაც დაგირთავთ. ნუ ხა ამ ვიდეოს რო დავამთავრებ, ქალაქში წავალ, მოვალ, დავარეპოსტებ და დავდებ. ოღონდ თავი პატრონი წავშვალო. პატრონიან როგორ დავდებ ახლა შეიძლება პატრონს თავის დადება არ უნდა, რა ვიცი მე. და ძაღლი კიდე უარსაც ვერ მეტყვის, ვერც დამბლოკავს, ვერაფერს ვერ მიზავს. მე წადი? კაი, მოიცა. ხო, ესე ვიკეთებ წარბებს კორექციას და და ესე ცოტა კონტური წავიშლი. აი. აღარ იარღო. თმა გიკინა შევიკრა? კაი, გიკინას ვიკრავთ. აი გლოსი შიგნიდან, თორემ მერე კონტური გამფუჭდება. მე ვეღარ ხსენი, ვერ გავხსენი. რა უნდა? ფუ, ძალიან გამდნარა, რა ვქნა? ფუ. მაგის გამო ხომ უნდა წავისვა ჩემი კაშრინანი პომადა? ესე მაინც გადავასწორო თავით. საერთოდ სანი ფერაა. ხარით და გეტყვით სად. მაგ ეს კურსები უნდა ჩავწერო. ვისაც გინდათ დამიწერეთ და შემდეგ ნაწილში გავაკეთებთ თმას. ხო და მე უნდა გავაკეთო მაკიაჟის კურსები და ვისაც გინდათ გაიარეთ. აი, ამ და დავდუა ამაზე და ნახავს ყველა, აი აბსოლუტურად ყველა თმისაც და კონტურისთაც. ნუ მაკიაჟის ახლა ესე რომ ვთქვათ და ცალ-ცალკე ვეღარ ჩამოგითვალოთ. ხო და ნუ რა ესე რა და იმის კურსებიც უნდა დავდო თმის და.